მოგესალმებით, ჩვენი სტუმარია ლევან მახათაძე, ის არის გორის კეთილდღეობისა და განვითარების ცენტრის თანამშრომელი, მანამდე იყო ამავე ცენტრის ბენეფიციარი, ის ატარებს სპორტის გაკვეთილებს. ლევანმა გასული თვის ბოლოს მსოფლიო ჩემპიონატი მოიგო კლავჭიდში. ლევან, მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. USA-თან პარტნიორობაზე უნდა ვისაუბროთ, ჩვენ არაერთ პროექტში იღებ მონაწილეობას და ვიდრე ამაზე გადავალთ უშუალოდ მსოფლიო ჩემპიონატით დავიწყოთ, რომ მოგვიყვეთ ამ ჩემპიონატზე და შენს მიღწევებზე მაყურებელს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩატარდა ყაზახეთში, პარამკლავჭიდში მსოფლიო ჩემპიონატი, სადაც ჩვენი პარანაკრები, პარამკლავჭიდის ნაკრები უძლიერეს შემადგენლობით ვიყავით წარდგენილები. ზოგადად, ნუ ჩვენი ქართული პარამკლავჭიდელები ძალიან ძლიერი გუნდი ვართ, ყველას ისეთ მყარ კონკურენციას უწევთ და პირიქით ისინიც ძალიან დიდ კონკურენციაში გიდგანან. ჩვენმა პარანაკრებმა ამ ჩემპიონატზე აიღო 91 მედალი, რითაც ჩვენ გავედით გუნდურ ჩათვლაში პირველ ადგილზე. პირადად ჩემთვის ეს მსოფლიო ჩემპიონატი იყო პირველი ჩემპიონატი. Ну, მემზადებოდი სრული დატვირთვით ვარჯიშობდი და რა ვიცი, ძლიერი მოწინააღმდეგეები შეხვდნენ, მე მათ ყოველთვის პატივს ვცემ, მაგრამ იმ მსოფლიო ჩემპიონატის დღეებში უშუალოდ შეჯიბრის დროს ფსიქოლოგიურად კარგად ვიყავი მომზადებული და მათზე ძლიერი აღმოჩნდი საბედნიეროდ. მოლოდინი რამდენად იყო, რომ მიდიოდი, რა მოლოდინი ჰქონდა თქვა? Молодини нейтралურად ვიყავი განწყობილი, იმიტომ რომ სოფლიო ჩემპიონატზე ყოველთვის დიდი კონკურენცია და უფლის იმედად ვიყავი დარჩენილი და ჩემი თავის იმედად. საბედნიეროდ ყველაფერი კარგად დასრულდა. კი ბატონო, მანამდე იყო ევროპის ჩემპიონატი და იქიდანაც დაბრუნდი გამარჯვებული. ამაზეც რომ მოგვიყვეთ, კი იცის მაყურებელმა, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ მოყვეთ. 14 ივნის მოლდოვაში ჩატარდა 32 ევროპის ჩემპიონატი. იქაც ჩვენი ნაკრები ძალიან ოპტიმალური შემადგენლობით და კარგი შემადგენლობით ვიყავით წარდგენილები. ჩვენმა პარანაკრებმა იქ უკვე აიღო 101 ოქროს მედალი, რა ძალიან დიდი მიღწევაა და მინდა აღვნიშნო, რომ საქართველოში პარამკლავჭიდი ძალიან კარგად და დინამიურად ვითარდება და კარგი იქნება, თუ ასეც გაგრძელდება. ბევრი მსოფლიო და ევროპის ჩემპიონი ყავს და რა ვიცი, კიდე წარმატებებს უსურვებ. ცხოვრებაში მე მქონდა ძალიან ბევრი პრობლემები, გულისყიდები, ყენები და ამ ესპორტი მომეხმარა, დამეხმარა იმაში, რომ დიახ, ეს მინდოდა მეკითხა, რა ნიშნავს შენთვის ესპორტი, როდის ჩაერთე, ამაზეც რომ გითხრათ, ანუ რამდენი ხანია რაც ამით ხარ დაკავებული? ძირითადად მე ჩავერთე ამ სპორტში 2015 წლიდან, მაგრამ შემდეგ რაღაც წყვეტები მქონდა პრობლემების გამო, შევწყვიტე ვარჯიში და ახლა განვაახლე ეს ვარჯიში და მოსამზადებელი პროცესი. ცნელების დიდი ჩართულობით, ჩემი ძმის დიდი ჩართულობით მოემზადეთ კარგად და გავემგზავრეთ ამ ჩემპიონატზე და საბედნიეროდ დავბრუნდით გამარჯვებულები. კი ბატონო, გეგმებზეც კითხავთ ცოტა მოგვიანებით. მანამდე რომ გითხრათ შენი საქმიანობის შესახებ, გორის კეთილდღეობისა და განვითარების ცენტრში სპორტის გაკვეთილებს ატარებ. აი, ამაზე რომ მოგვიყვეთ, რა საქმიანობ? გორის კეთილდღეობის და განვითარების ცენტრში ვარ 2020 წლიდან დასაქმებული სპორტული აქტივობების სპეციალისტად. ვატარებ როგორც პრაქტიკულ, ისე თეორიულ გაკვეთილებს სხვა სპორტში, მაგრამ ძირითადი მიმართულებები არის კლავჭიდი და ბოჩა. ეს ბოჩა არის ახალი სპორტის სახეობა საქართველოსთვის და ჩვენი რეგიონისთვის და ნელ-ნელა ფეხს იდგავს ეს სპორტი და სხვათა შორის კეთილდღეობის და განვითარების ცენტრი იყო პირველი ორგანიზაცია, რომელმაც რეა ჩემპიონატს უმასპინძლა ამ შეჯიბრში, ამ სპორტში. დიახ.
USA-თან პარტნიორობაზე უნდა კითხო ამ ორგანიზაციის პროგრამის ფარგლებში იღებს სხვადასხვა აქტივობებში მონაწილეობას. Რა როლი ითამაშა USA-მა შენს ასე ვთქვათ კარიერულ წინსვლაში განვითარებაში და რომ გითხრათ ესეც. დიახ, USA-თან საკმაოდ დიდი ხანია მე რო თანამშრომლობ, ვესწრები მათ მიერ ჩატარებულ ტრენინგებს, აქტივობებს და ასე შემდეგ. Nu, USA-მა უფრო მეტი განათლება მომცა პიროვნულად გამზარდა, უფრო მეტი კომუნიკაციის უნარი შემძინა, ასე და ასე შემდეგ. ასევე USA-ის დაფინანსებით ბევრი ახალგაზრდა სარგებლობს, იყენებენ, მიდიან ზოგი სასწავლებლად, ზოგისად და ერთი სიტყვით კარგია იმის არსებობა. კი ბატონო, ლევან, გეგმებზეც უნდა გკითხო, რა გეგმები გაქვს? ხო, ხა მსოფლიო ჩემპიონი ხარ, მანამდე ევროპის ჩემპიონი გახდი და ალბათ არაპირებ გაჩერებას, ხო ეს? დიახ. ასეც იქნება. რა მგვითხრათ, ხა რა ეტაპზე ხარ? ისე ვარჯიშობ, ემზადები, რამე საომავლოდ კიდევ რამე შეჯიბრში ხო მაგეთ მომონაწილეობა? ჩვენ ეს წელი დავამთავრეთ, 2023 წელი დავხურეთ. ეხა ჩვენ უკვე უნდა დავიწყოთ უახლოეს მომავალში მზადება 2024 წლისთვის, ისე ევროპის ჩემპიონატისთვის, ანუ ძირითადად ეს ორი ტურნირი არის კლავჭიჩი. ამისთვის ემზადებით ხოლმე და ნახოთ მომავალი წლისთვის რა იქნება, იმედია ჩემს ქალაქს და ზოგადად ჩვენი ნაკრები ისევ წარმატებულად დაუბრუნდებით საქართველოში და გავახარებთ ჩვენ გულშემატკივარს. დიდი მადლობა საქართველოს, დიდი მადლობა ქართველ გულშემატკივარს, გორს. Da, რა ვიცი, შევეცდებით, რომ კიდე ბევრჯერ გავახაროთ ქართული გულშემატკივარი და ბევრჯერ ავაჟღეროთ ქართული ჰიმნი და ჩვენი დროშა იყოს აწეული კვარცხლბეკის უმაღლეს საფეხურზე. Შენ ალბათ მაგალითი ხარ ძალიან ბევრი ადამიანისთვის, რა სეტყოდი იმას, ვინც გიყურებს ახლა გულისხმობ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და ვინც ჯერჯერობით არ არის აქტიურად ჩართული საზოგადოებრივ საქმიანობაში და დაინტერესებული არის, თუმცა ჯერჯერობით უჭირს ამ ნაბიჯის გადადგმა, რა სეტყოდი და ურჩევდი მათ? მიხარია, მე თუ მათთვის მაგალითი ვარ, მათ ურჩევდი, რომ არ ჩაიკეტონ საკუთარ თავში ერთ-ერთონ უფრო მეტი საზოგადოებასთან იწმუნოს საკუთარი თავის, იყვნენ უშიშები. მაგრამ ჩვენ სანამ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს მოუწოდებთ, რომ გამოვიდნენ გარეთ, ჯერ პირველ რიგში მათ მშობლებს უნდა უთხრათ, რომ არ ჩაკეტონ საკუთარი შვილები, იმიტომ რომ ძირითადი დამავკოლებელი ფაქტორი არის მშობელი ძირითად შემთხვევაში, იმიტომ რომ არ სიამოვნებს მისი განსხვავებული საჭიროებების მქონე შვილის საზოგადოებაში გამოჩენა. და რა ვიცი, დაუჯერონ თავის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და რა ვიცი, მიიღონ ისეთები, როგორებიც არიან. ჩვენ ყველაფერი შეგვიძლია. და ჩემი მაგალითითაც მე მგონი დამტკიცდა ეს, რომ თუ იქნები მიზანდასახული, მიზანსწრაფული, ყველაფერი გამოვა. როგორ თქვი, გავიმეორებ ისევ, ძალიან სასარგებლო საქმიანობას ეწევა USAID-ი, გამოყავს ახალგაზრდები, აძლევს განვითარების შესაძლებლობას და ძალიან მიხარია, რომ მათ აქტივობებში მეც ვარ ჩართული და ჩავერთვები კიდე მომავალში. ანუ სპორტის გარდა ვაპირებ ანუ USAID-ის პროგრამებში მონაწილეობას და ზოგადად არაფორმალური განათლების მიმართულებით წასვლას. კი ბატონო, მე ჭირ მეპარება, რომ შემ ძალიან ბევრ წარმატებას მიაღწევ. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. გისურვებ წარმატებებს და დაგემსჯელოთ. დიდი მადლობა თქვენ.